მოგესალმებით, თქვენ უყურებთ და უსმენთ ეკაბერიძის რადიო საათს რადიო მაესტროზე. დღეს თბილისის დროით 23 საათზე ამერიკის შეერთებულ შტატებისა და საქართველოს პრეზიდენტების პირველი ოფიციალური შეხვედრა შედგება. რა მოლოდინი არსებობს შეხვედრის მიმართ? ამ თემაზე დღეს გოგი ხუციშვილთან ვისაუბრებთ. ჩვენი ტელეფონის ნომერია 2-409-460. თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ პირდაპირ ეთერში და გამოთქვათ თქვენი მოსაზრება ან დაუსვათ თქვენი შეკითხვა ჩვენ სტუმარს. ბატონო გოგი, მოგესალმებით. მოგესალმებით. Პირველ რიგში მე ინტერესებს თქვენი აზრით, რა შეიცვალა ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოს მიმართ დამოკიდებულებაში 2003 წლის შემდეგ. ანუ რას გულისხმობ? თავიდან საქართველო იყო აღიარებული როგორც დემოკრატიის შუქურა. დღეს რა არის საქართველო ამერიკის შეერთებული შტატებისთვის? დღეს საქართველო ამერიკის შეერთებული შტატებისთვის არის უკვე კარგი ხნის განმავლობაში პარტნიორობის სტატუსით აღჭურვილი ქვეყანა. ანუ ეს არის პარტნიორი, სტაბილური პარტნიორი და ეს არის ქვეყანა, რომელიც მონაწილეობს აქტიურად ამერიკის ვთქვათ სხვადასხვა რეგიონში, ვთქვათ ჩატარებულ ოპერაციებში. Მაგალითად, ნუ ახლა ნატოს ეგიდით კოსოვოში, ერახში კოალიციის ეგიდით და ახლა ასევე კოალიციის ეგიდით ავღანეთში. მაგრამ რაც შეეხება დემოკრატიის ხო, ამ ხნივ არის სერიოზულ ცვლილებები დამოკიდებულებაში. ანუ ისეთი ოპერობო მხარდაჭერა როგორც ბუშის ადმინისტრაციის დროს ჰქონდა ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სახელმწიფოს, დღეს უკვე ასეთი ოპერობო მხარდაჭერა არ არის და ასეთი აქტიური. Amis, რა თქმა უნდა, აი ძა ისეთი გამიჩნეველი ისეთი აი პუნქტი იყო, მე ვიტყოდი აგვისტოს ომი 2008 წელს, როდესაც ამერიკამ სხვათა ეს კიდევაც ჩაიწერა კონდოლიზა რაისის მემუარებში, ვიცით ძალიან კარგად ეს, რომელსაც დიდი კამათი მოყვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მერე გააკეთა კომენტარები და ეს ამ კომენტარებში ეცადა რაც შეიძლება კეთილგანწყობილი პოზიცია გამოეხატა, მაგრამ ნუ ახლა რაც დაწერილია, დაწერილია უკვე წინში და იმას უკვე ესე იგი არაფერი ცვლილება არ მოელის და ამიტომ შეიძლება უკვე ჩვენ ვიმსჯელოთ იქიდან, რომ აი ის იყო ზუსტად, აი ის მიჩნდა, რომლის შემდეგაც ამერიკის უკვე დამოკიდებულება გახდა ძალიან ფრთხილი და უკვე ესე იგი დემოკრატიის თვალსაზრისით უკვე ჩვენ არავარ აი ესეთი ვთქვათ უსიტყვოდ და ესე უპირობოდ მხარდაჭერილი ქვეყანა. Თომას უაილმათ თავის ბოლო წერილში, რომელიც ვაშინგტონ პოსტში გუშინ წინ გამოქვეყნდა, ხაზი გაუსვა იმას, რომ 2008 წელს სააკაშვილმა მცდარად გაიგო ვაშინგტონის გზავნილები, რომლის თანახმად მას ამერიკის შეერთებული შტატების მტკიცე მხარდაჭერა ჰქონდა, მაგრამ სეპარატისტული რეგიონების აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის გამო მოსალოდნელი კონფრონტაციისგან მას მოსკოვთან თავი შორს უნდა დაეჭირა. შედეგად მან საქართველო რუსეთთან კატასტროფულ და იმთავითვე წამგებიან ომში შეიყვანა. გასაგებია ომის მომენტი, რომლის შემდეგაც ამას ვალიც ამბობს და თქვენც ადასტურებთ, მოხდა გარკვეული გარდატეხა. მაგრამ მხოლოდ ომია ის ფაქტორი, რის გამოც შეიცვალა ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა საქართველოს მიმართ, რადგან იგივე ვალი აღნიშნავს, რომ ომის შემდეგ მიხეილ სააკაშვილმა ძალიან ბევრი იშრომა იმისთვის, რომ რაღაცნაირად ეს შედეგები გამოესწორებინა. ანუ ერთია ომი, რითაც უკმაყოფილო იყო დასავლეთი არამხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატები, მაგრამ მეორე ისევ ვიმეორებ არის დემოკრატიული ხაზი. ანუ ვარდების რევოლუცია ამერიკის შეერთებული შტატებისგან მხარდაჭერილი უბრალოდ მისი შედეგი იყო იმის გამო, რომ ის ასოცირდებოდა გარკვეულწილად ამერიკული დემოკრატიის ფასეულობების შეტანასთან, ექსპორტთან სხვა ქვეყანაში. ამ მხრივ რამდენად გაამართლა ვარდების ხელისუფლება ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებების, არამხოლოდ ერთი ხელისუფლების მოლოდინი? Мы ვიტყოდიო ამხრივ სიტუაცია შეიცვალა, ამხრივ მათი დამოკიდებულებაც შეცვლილია, მაგრამ ეს იმდენად არ ჩანს საჯარო გამოსვლებში და საჯარო დოკუმენტებში, რომ ამის შესახებ ჩვენ საზოგადოება შეექმნას სწორი შტაბეჭდილება. ანუ უფრო კეთილგანწყობილი რჩება აი ეს ვთქვათ შტაბეჭდილება, რომელსაც ტოვებს ამერიკის დამოკიდებულება ჩვენი ხელისუფლების მიმართ, ვიდრე ის სინამდვილეში არის და ეს განპირობებულია გარკვეული სიფრთხილით რთული რეგიონული სიტუაციის გამო ძირითადად. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ არადემოკრატიულ ქმედებებზე საქართველოს ხელისუფლება არ იღებს სათანადო რეაგირებას? არ იღებს ბოლო წლებში, მანამდე იღებდა.
Poluț lepși, es hdeba, miuha da otimi sa, aseti upirovo, hardace reiho, mai upro actiuri interacția, arsebovda, sahapci po departament sada, ciuens, tocat, helizupleba șuris, tetrsah sada, congres sada, ciuens, sahapci po svada sva structura șuris. Anu, ikidan modioda, gargoli, șepaseba da azri, titok medeba. Echla uke, ai garco ul trăuzgan luba și este arhteba. Anu distanțireba muhte. Es per max na imit, rom sacartulum. Taicia, s-a tot trist esfigis, scoada scoa puncte și omelit se axa. Anu misim, naclebat mișnovani cu apa. Naclebat mișnovani cu este jahda. Magram, es arim, si am dule și axa, imitro, geopolitul politicul situației arșețulila, sacartulu icuia, s-a dat saris, dar cu ela, gașemu, is actori, da, is pactori. Romelit se rasebo, s-a regiun și de opro garet, cu ela periaris, se va atglise. Amitro, es vericneba axa, axa. Axa aris imașium, acaris zalec in am de gobrim gomareuba. Etis priv, es aris. Ai gzaze dasa enebeli coreana, asert cuat. Dar meorim hriu, es coreana, acate psuebze meț, im criticul țărti lepși, romelis America și redeba. Ez ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რაც შეეხება საქართველოს მონაწილეობას სამშვიდობო მისიებში, ამას მოგვიანებით ვრცლად დაუცებით შევეხებით. Და არა მხოლოდ ეს, აი ბეტეო და ასე. რა თქმა უნდა, ყველა თემა შევეხებით, მანამდე კი მაყურებელი არის პედაგოგი ჩვენს ეთერში, მოდით მოუსმინოთ მის შეკითხვას. გისმენთ თქვენ ეთერში ხართ? აიო. გამარჯობათ. გამარჯობათ. Ეს შეკითხვა მაქვს, მაინტერესებს დიდი ხანია და იქნებ მიპასუხოთ. დიახ. ობამას განცხადება იმის საუბარზე, რომ ომხრივი პოლიტიკური გადატვირთვა რა იგულისხმება ამ სიტყვებში? რუსეთთან გადატვირთვას გულისხმობთ? დიახ. კარგი, დიდი მადლობა. Კი ბატონო. საინტერესო თემა შემოიტანა ჩვენმა მსმენელმა, ეს არის გადატვირთვის პოლიტიკა, ეს შეგვიძლია შეხოთაშორის პირდაპირ დაუკავშიროთ საქართველოსა და ამერიკის პრეზიდენტების შეხვედრას, რადგან ექსპერტთა ერთი ნაწილი მიიჩნევს, რომ შეხვედრა გამოიწვია იმანაც, რომ გარკვეულწილად ვერ გაამართლა გადატვირთვის პოლიტიკამ ის იმედები, რაც ამ პოლიტიკაზე მყარდებოდა. Მოდით დავაკავშიროთ მკითხველის შეკითხვა, ავუხსნათ მას აუცილებლად რა იგულისხმებოდა გადატვირთვის პოლიტიკაში, რამდენად არის ეს კავშირში მართლაც საქართველოს და ამერიკის პრეზიდენტების შეხვედრასთან? უპირველეს ყოვლისა, ამერიკამ არ უნდა საქართველო ვთქვათ ჩააყენოს ისეთ მდგომარეობაშიო, ვთქვათ საქართველოს ეჭვი შეეპაროს, ვთქვათ იმ ხარდაჭერაში, რომელსაც ყოველთვის ამერიკა უცხადებდა, ვთქვათ ტერიტორიული მთლიანობის საკითხში, ვთქვათ დამოუკიდებლობის გამტკიცების ან ევროატლანტიკური ორიენტაციის საკითხში და ინტეგრირების საკითხში ამ სტრუქტურებში. მეორეს მხრივ, ამერიკა როგორც ძალიან ხელის შემშლელს ყოველთვის აფასებდა საქართველოს, ესე იგი ოფიციალურ პოზიციას რუსეთის მიმართ. Anu, upro mocnili, upro lavirebis, gata se gipșem țueli, upro una opere cu istete politica, romelis, eci scuiești arac enebs, se gip sacratulus, tkuat simt kicez, da sacratulus simt kicez, imnatul lebri tu ta isva stavi si naționalul interes. Magram, am avut aus, es o elaperi, da, am vis pisar se vops, tel diplomatii, doctori bida, o elaperi. Es una, hdebote, supro schoanairat, magram, meri albat, am vis sa șoliba zgot nebau, și evehot, si am dulci rari, am vis sucanda, ratoc irdeba, mai da mai sa categoriul lobis, elperi, sa catolic politica sa rusetismina. Rači heba americii sa da rusetismina. Rusetis gada turtu, da sa zrisit. Rad kma unda gada turtu, armoci da carumate beli, da es tira sa ne la Rusetan mimartebaši, ძალიან ძნელია იმის თქვა, რომ თქვათ ამერიკის პოლიტიკა რუსეთის მიმართ შეიძლება იყოს გადატვირთვის თვალსაზრისი წარმატებული. Და რატო? ვინაიდან რუსეთს ამერიკა ყოველთვის ჭირდება და უბრალოდ რუსეთს კი არა, ახლა რასაც ქვეყანას და ხალხს და საზოგადოებას, რუსეთის პოლიტიკურ ხელმძღვანელობას, ელიტას ჭირდება ამერიკის შენარჩუნება, როგორც ბუა. ამერიკა უნდა იყოს ბუა, რომელიც შეაშინებს თქვათ რუს ხალხს. ასევე როგორც Saakashvilis unda qavdes Ruseti da Putini rogorc bua imisats rom daashinos kartveli khalkhi. Ai es aris. Rats shekheba imas tu rashi mdgomareobda gadatvirtvis politika, tviton arsi es ainteresebs. Gadatvirtva imashi mdgomareobda, rom konfrontatsiis shemdeg, romelis iqo zalyan ise melodramatuladats, tvkat ese gaghvivebuli Bushis administratsiis dros
რომ ეს ჭირდებოდა ეს მომენტი. ჭირდებოდა ობამამ, ესე დაადგა ისეთ გზას, რომ მოდი ეხლა რეალურად შევაფასოთ, აი რა ოპერატორსობები შეგვიძლია მივიღოთ იმით, რომ ჩვენ სვანეირად ავაგოთ ურთიერთობა რუსეთთან, კი არ დაუთმოთ, მაგრამ კონსტრუქციულ რელსებზე გადავიყვანოთ. Თავი დავანებოთ რიტორიკას, თავი დავანებოთ თქვათ ესე იგი კამაც ისეთ საკითხებში, რომელიც აზრი არ აქვს, რომ ვიკამათოთ, ესე იგი ვართ განსხვავებულები ყველაფერი. Მაგრამ მიუხედავად ამისა, უფრო გავაძლიეროთ ის კონსტრუქციული მომენტები, რომელიც საერთო ინტერესს ემყარება. Და საერთო ინტერესები რა თქმა უნდა არსებობს. Და ამიტომ ამაზე პედალირებით ეცადო ახალი პოლიტიკა წამოეწყო. Მაგრამ ეს რა თქმა უნდა აღმოჩნდა წარუმატებელი იმის გამო, რომ პუტინის რეჟიმი არ არის ის რეჟიმი, რომელთანაც შეიძლება ვთქვათ, აი ასეთი გზით ახალი პოლიტიკა აქვს. Თუმცა დღეისათვის ერთადერთი რაც რჩება, ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, საქართველოს როგორც თქვენს ბრძანით დღეს არ არის პირველ ხარისხოვანი პრობლემა ამერიკისთვის. ერთადერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც ვერთან ხვდებიან შეერთებული შტატების ადმინისტრაცია და რუსეთის ხელმძღვანელობა, ეს არის რაკეტ საწინააღმდეგო სისტემები და მათი განთავსება. Ris gamot sheleba Chicago summit-its chaishalos. Es aris dges gadaturtvis politikis lakmusi batonogogi is rom am temaze ver khdeba shetankhmeba. Is tera am temaze sheleba moxtes shetankhmeba. როგორც აი თავის როზე ნუ ესე და ასე შემდეგ ეს ყველაფერი ზარკი საწნამდე გოის სისტემებით ესე აი იმ კატეგორიაში გადის სადაც შეიძლება ვთქვათ კონტური წარმოვიდგინო იმ ხელშეკრულებას რომელიც ითვალისწინებს ორივე ინტერესს და რომელიც ესე გამოსავალს რაღაცნაირად ვთქვათ მიანიშნებს შეიძლება მაგრამ აქ მაგრამ თუ მანდ მოხდა შეთანხმება მიუხედავად ამისა ფიქრობთ რომ გადატვირთვა არ შედგება გადატვირთვა არის ალბათ უფრო ხანგრძლივი პროცესი და ალბათ მომავალში ალბათ შესაძლებელია მაგრამ უახლოეს წლებში და განსაკუთრებით წელს და მომავალ წელს ეს არის ძალიან ძნელი რატომ საარჩევნო წელია საარჩევნო წელია როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში საარჩევნო წელია ამერიკაში და საარჩევნო წელია საქართველოში და ამიტომ ეს ყველაფერი აი ეს ჯაჭვი რომელსაც ქმნის აი ამ წინა საარჩევნო მდგომარეობა თავის დასასვავს ყველა პროცესს ბატონოგი მინდა გადავიდეთ ამერიკისა და საქართველოს პრეზიდენტების შეხვედრაზე. უпростоრად იმ მიზეზზე, რამაც განაპირობა ეს შეხვედრა თქვენი როგორც ექსპერტის აზრით. მას შემდეგ, რაც ობამა არის ამერიკის პრეზიდენტი, ოფიციალური შეხვედრა საქართველოსა და ამერიკის პრეზიდენტებს შორის არ ყოფილა. თუმცა ახლა ეს შეხვედრა ხდება ყოველ შემთხვევაში ოფიციალურად სწორედ ამერიკის პრეზიდენტის ინიციატივით. მე მაინტერესებს თქვენი აზრით, რა არის შეხვედრის მთავარი მიზეზი? ვალმა თავის სტატიაში ისაუბრა იმაზეც, რომ გარკვეულწილად ეს შეხვედრა შეიძლება იყოს სამადლობელი იმისთვის, რომ საქართველოს პრეზიდენტმა არ დაადო ვეტო რუსეთის გაწევრიანებას მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში. გარდა ამისა, რისთვის გახდა კიდევ ეს შეხვედრა საჭირო? ანუ რა სურს ამით ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა, რომელსაც ეწურება პირველი საპრეზიდენტობა და მან კენჭი კიდევ უნდა იყაროს მეორე საპრეზიდენტობაში? დაჭირდება თავის პოზიციები გაძლიერება. რა სურს ამით აჩვენოს კონკურენტებს და შემდეგ ვისაუბროთ იმაზე საქართველოს პრეზიდენტისთვის რა შეიძლება ჰქონდეს მას სათქმელი. თუმცა ჯერ მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში რუსეთის გაწევრიანება და ამასთან დაკავშირ რამდენად არის ამასთან კავშირში შეხვედრა და რა სურს ობამას ამით აჩვენოს კონკურენტებს? კი ბატონო, მოგახსენებ ჩემ აზრს. მოდით ისიც გავიხსენოთ ჯერ ტომას დევაალის აი სტატიაში, რომელიც თქვენ ახსენეთ. იქ საერთოდ გაზოგადებულია და არამხოლოდ ვეტოში, ვთქვათ, რუსეთის გაწევრიანებაზე ქართული, ვთქვათ, ვეტოს არ გამოყენების საკითხია, არამედ იქ არის ასევე საერთოდ კონსტრუქციულობა ნახსენები. ანუ რუსეთ-საქართველოს დიალოგის საკითხში კონსტრუქციულობისთვის, ესე იგი, აი რეაქციას, ესე დადებით რეაქციას და რაღაც ვათ ნუ აკეთებსო ამერიკის ადმინისტრაციაო. კონსტრუქციულობა რაში გამოიხატა? გამოიხატა იმ მომენტებში, რომელიც იყო რაღაც ნუ კრიტიკულ ვთქვათ ესე იგი ეტაპებზე ამერიკისთვის საჭირო. მაგალითად, რუსეთის მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში გაწევრიანება. მაგრამ ასევე ვთქვათ ესე იგი ოპერაციებში, სამხედრო ოპერაციებში საქართველოს მონაწილეობა და ასე შემდეგ. ანუ რაღაცა მომენტებია, იქ აქვს ასევე ნახსენები რამდენიმე კანონპროექტი, რომელიც იყო ესე იგი მიღებული და რომელიც და დადებითაც ესე ვთქვათ რელიგიურ ორგანიზაციათა ვთქვათ ესე იგი ვთქვათ დარეგისტრების თვალსაზრისით წინ გადათმული ნაბიჯი. რამდენიმე რეფორმაზე საუბრობს ვალი, რომელიც განახორციელა პრეზიდენტმა საქართველოს. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იქ განიხილება და იქ რეგისტრირდება როგორც წინ გადადგმული ნაბიჯები. მაგრამ ეს აღნიშნავს აქ და ძალიან კარგად, არამხოლოდ ჩვენ, არამედ ვაშინგტონში ციციანო. ეს აღნიშნავს რუსეთთან დაწყებულ რეალურ დიალოგს. ეს არის მხოლოდ ცალკეული მომენტები.
როგორც მაგალითად ადრე იყო ისე ზემულარსის გასაშვები პუნქტი სამუშაოება. Როგორც ვთქვათ, ესე იგი აღდგენა ავია ვთქვათ მიმოსვლის მოსკოვსა და თბილისში შორის. ეს არის ცალკეული მომენტები. Რატომ შეიძლება ეს ცალკეული მომენტები ჩაითვალოს დიალოგის დაწყებად? Იმიტომ ჩვენი ხელისუფლების მხრიდან ზუსტად ეს მესეჯი მიდის ყველგან მსოფლიოში. ჩვენ დავიწყეთ, ჩვენი მხრიდან ნაბიჯები გადავდგით. Ახ ასევე თქვათ არიან ამავე კონტექსტში ნახსენები ჩრდილო კავკასიისთვის, თქვათ მოქალაქეებისთვის, თქვათ სავიზო რეჟიმის მოხსნა და ასე შემდეგ. Მაგრამ ეს ყველაფერი ხდება უკიდურესი კონფრონტაციული რეჟიმის შენარჩუნებით ქვეყნის შიგნით. Და ეს ფიქსირდება უკეთ მოსკოვში, ასევე ვაშინგტონში. Amidom, aset punze, dialogii ar trebui, da, dialogii se echivalent de aici. Trei comenzi, tavari mizezi, imisirom Obama, avida, amaze, anu, saka, șultan, pe dispeci, ce fotografie. Vin, tavari, cahalisos, imisken, rom, taica, os, upro, tanui de roli poziția, da, ideu, uketesat, aciunos, rom, zatari, rusetan, dialogist, vis, erti, rom, gagdzeleps, Amerikis interesis gatvalistinebas regionshi, amas ekneba zalien didi mnishnoloba, gansakutrobit im shemtkhovashi, tu gartulda situatsia regionshi Irantan mimartebashi. Tumtsa batno gogi im chamonatolshi, romelis gamoakveqna tetrma sakhma prezidentebis sasaubro tematikastan dakavshebit, rusetis tema ar figurirebs, ratom tkveni azri? Itsit amas sheileba kondes svada svam mizezi. Aris, ai ramdenime kategoriis sakitkhebi. Aris sakitkhebi, romelis ofitsialurat წინასარ ქვეყნდება როგორც მიზეზი და ეს როგორც წესი არის, ეს არის ფორმალური ჩამონათვალი საკითხების. Არის საკითხები, რომელიც რეალურად იქნება განხილული, მაგრამ ესე იგი პროტოკოლით შეიძლება ვთქვათ ესე განხილებოდეს დახოვო კარს მიმარო, არც კი მიიღოს აიმე ინფორმაცია პრესამ ამის შესახებ და არის კიდევ საკითხები, რომელიცაც განპირობებულია შეხვედრა ნაწილობრივ მაინც, მაგრამ რომელიც ნახსენებიც კი არ იქნება. Თუმცა შეხვედრის შემდეგ ყოველ შემთხვევაში როგორც აქამდე ვიცით უნდა გამართოს პრესკონფერენციაც ორი პრეზიდენტის და ბუნებრივია ეს შეკითხვები დაისმება ჟურნალისტების მხრიდან. რა თქმა უნდა, იგივე თუნდაც რუსეთთან ურთიერთობა. Მე ვიტყოდი, აი ირანის და ირანის მაგვარ საკითხებს მე მაგალითად გადავინდანდი იმ კატეგორიაში, რომელსაც პირობითად შეიძლება დაერგვას X ფაქტორი. X ფაქტორი არის ის, რომელიც იმოქმედებს ამერიკის პრეზიდენტის თქვათ განწყობაზე, მის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებზე, მაგრამ არის რაღაც მოტოვებული უფრო გვიანდელი ეტაპისთვის, როდესაც ანამუშავდება ან არა. თქვათ, მაგრამ არის საკითხები, რომელიც დღესვე არის განსახილველი. Მაგალითად, ამერიკას არაწყობს ყავდეს პარტნიორი, რომელსაც ქვია ამერიკის პარტნიორი, ანუ დემოკრატიის, თქვათ, ესე იგი, აი მატარებელი თავისუფლების მოყარე ქვეყნის პარტნიორი სოფლიოში და ამავე დროს იქცეოდეს არადემოკრატიულად წინასაარჩევნო პერიოდში. ანუ არ ქმნიდნეს პირობებს ღია და თავისუფალი არჩევნებისთვის. ეს არაწყობს ნამდვილად. Მე ძალიან დიდი ვარაუდი მაქვს, რომ ამ საკითხზე ილაპარაკებ. Რაც შეეხება წინასაარჩევნო პერიოდში არა ისეთ პარტნიორს, რომელიც ანუ დემოკრატიული პრინციპებით არ უდგება კონკურენტებს და არ ქმნის კონკურენტულ გარემოს. მეორე მხრივ ეს არის ის პარტნიორი, ანუ ქვეყნის ის ხელისუფლება, რომელიც იგივე აისაფის მისიაში მონაწილეობს ძალიან დიდი მასშტაბით, უპრეცედენტო მასშტაბით შეიძლება ითქვას. Არ ფიქრობთ, რომ ეს გარკვეულწილად შეიძლება განაპირობებდეს ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის ლოიალობას არამხოლოდ ქვეყნის მიმართ, არამედ კონკრეტული ხელისუფლების მიმართ? Კი ბატონო, გეთანხმებით ამაში. Მით უმეტეს, რომ ძალიან დიდი ლობის, ესე იგი ლობისტური მექანიზმები მოქმედებს, ძალიან ბევრია ამერიკაში ის პირი, რომელიც ცდილობს შეუქმნას უპირობო და აი სრული მხარდაჭერის ფონი, ესე იგი სააკაშვილის ხელისუფლებას, მაგრამ ამავე დროს აქ არის შიდა ბრძოლა რესპუბლიკელებსა და დემოკრატებს შორის აი წინასაარჩევნო სიტუაციაში. Და აი ისრაელის თქვათ და ისრაელ-ირანის თქვათ ესე იგი აი პოლემიკა აქ ზუსტად ესე იგი ამ მიმართულებით ესე იგი გარკვეულ მნიშვნელობას იძენს, თუ ობამას შეძლება ვთქვათ რაღაცა ესე ვთქვათ მოფიქრება იმ ვთქვათ ანტიდოტის, ანუ ესე საწინამდებო რაღაც საშუალებისა, რომელიცაც გააბათილებს ან განმუხტავს იმ სიტუაციას, რომელიც ახლა არის, აი ეს დაძაბულობის სიტუაცია, რაც არის შექმნილი აკვარფოზაულში. ძალიან საინტერესო თემას შეეხება დაძაბულობა. მეორე ესე წინასაარჩევნო სიტუაცია თვითონ ამერიკაში, რომელიც მოქმედებს.
Rachel Heba regionului, Dazablubis Ganmuhtas, Rashid Zlebaihos, Ispact, Oriritat Obama, Shedzlebs, am Dazablubis Ganmuhtas. Tu pirikit, Shedzleba, Maschel Sadzleb, Deshali Suplebișe, Sanarchuneblat, da, Meuris a prezident, Meuret, Imistusul Meuret Gahtes, Americis prezidenti. Cod Irantan sabolot magoareba urtirto. Vis tundat sam Khedro Zalis meșo bitradra. Ma n-am de nimic dristin. Gag eta zalian ghia ganschade barom. Is ardai xeb sara perze ucan. Imistuisrom shia ceros Iranshi atomist armoeba. Ki baton. Magam meores pchiv. Aiz armo vidginot. Ramdenat shesazlebelia. Axlo. Momaoshi anu rad tuebis gamelobashi. Irantan iseti. Că trebuie să urmărim vizita de ba an iset răgază să mulțumim argeva. Romelit martla gavlinas iconieps situația ze achlo aiam perspectivaș. Zalea ne trebuie pareva vaș. Escola feria e gaz alili drum drosh. Anu ori a ist rois vimratule ba rois e ganuhilot erti rat dacă avșe buliat în nesarăcem no situație ptanda aim poziție viz gama greba stan rat ce deva. Că americis prezident. Da meore aris is tu ra Ramhela intensivobit შეიძლება მოხდეს პროგრესივ თქვათ ამერიკა ირანის სტატმოლაპარაკების პროცესში. A ვეროძლებს ეს შედარებას ეს ორი ესე ტაიმლაინი როგორც ეთქვიან. Რა შეიძლება საქართველოს როლს ამ შემთხვევაში? Ანუ თქვენი აზრით რა სტრატეგიული მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს ქვეყანას? Სხვადასხვა ვერსია ამასთან დაკავშირებით არის საუბარი იმაზე რომ საქართველოს შეიძლება ჰქონდეს თქვათ სამხედრო კონფლიქტის შემთხვევაში ზურგის ფუნქცია. Aris versia rom საერთოდ არ ექნება საქართველოს არანაირი თქვათ მნიშვნელოვანი როლი ამერიკის შეერთებულ შტატებისთვის. Თუმცა არის ისეთი ნაწილიც ადამიანების ექსპერტების ვინც ფიქრობს რომ ობამას გადაწყვეტილება სააკაშვილთან შეხვედრის შესახებ სწორედ ირანის ფაქტორმა განაპირობა. Თუ ეს ასია ამ შემთხვევაში ცხადია რომ საქართველოს უნდა ჰქონდეს ძალიან კონკრეტული ფუნქცია. Ვინმე როგორ შეგვიძლია ამის შესახებ სწორი ინფორმაცია და აი ზუსტი სურათი ვიქონიოთ, ამიტომ გადავიტანე X ფაქტორებში. დიახ. X ფაქტორია, არ ვიცით, ესე იგი შეიძლება მოქმედებს, შეიძლება არა ამ შემთხვევაში. Მაგრამ ის რომ იმ შემთხვევაში თუ ეს სცენარი განვითარდა, რომლის მიხედვითაც ესე იგი იქნება შერაღებული დაპირისპირება ისრაელსა და ირანს შორის და იქ ამერიკა იქნება ბუნებრივად იქნება როცა ჩართული, ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს ენიჭება გაცილებით მეტი ფუნქცია, ვიდრე მანამდე ჰქონდა. Ეს ხო ფაქტია, უდავოა. Და ამ შემთხვევისთვის შეიძლება ჭირდებოდეს სტაბილურობა. Ქვეყანაში, რომელსაც შეიძლება რაღაც უკვე შეჩვეული სიტუაცია და გამოცდილი თქვათ ესე აი სტრუქტურები ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს უფრო თქვათ მხარდასაჭერი გამოჩნდეს ვიდრე თქვათ ახალი მოსული ხელისუფლებაში ვინც არ უნდა იყოს თუმდაც კეთილგანწყობილი და ეს მაგრამ აი ეს ფაქტორი ამ ფაქტორმა შეიძლება რაღაცნაირად იმოქმედოს მაგრამ მე არ ამგონია და იმიტომ ეს ამერიკა არის რაღაც გარკვეულ საბაზო პრინციპებზე დამყარებული საზოგადოება და ქვეყანა არ ამგონია რომ რაიმე არსებობდეს ქვეყანაზე რომლის გამო თქვათ ამერიკა უბიძგებს საქართველოს არჩევნების გაყალბებისადმი. Შეუძლებელია ეს. Მე გამოვიცხავ იმასაც, რომ რაღაცა მაგალითად თქვას, რომ აი იცი რა, მოდი რა, ესე იგი შენი პოლიტიკური ოპონენტები თქვა დაჩაგრე იმის გამო, რომ შენ გჭირდები და შენ ესე იგი თუ გახვალ კიდევ შემდეგ ვადაზე ესე იგი ხელისუფლებაში, ვინაიდან ჩვენ ეს უფრო სტაბილურად და უფრო წინასწარმეტყველებად ესე იგი მიგვაჩნია, ამიტომ შეგიძლიათ თვალს დავხუჭავთ. Ეგეთი რაღაცა არ მოხდება. Zaria, văd nogogii, ce înseamnă terșii, modit, mă usmin, mă oribă, zgismen, cu neterșii, hart. Nerazuri, ce se desfășoară, mi-a dat natul, obriu, zavege, magram, ufro, schoara, usit, mi-a dat multet, ce gitla. Ai, americii sunt interesebi. Sakartvelo, იყოს democratiuli, economiul radzlieri, că ca nasada sa arisila se bada, mi-a nisuclebebi, da, neori interesi, adamianis, americii srob, როგორც საქართველო როგორც სტრატეგიული პარტნიორი საქართველოს ადგილი გეოპოლიტიკური ადგილი ამერიკის ინტერესებში აი ეს საკითხი უფრო პრიმატულია ბოლო საკითხი ამერიკისთვის თუ აი თავში რაც აღნიშნეთ საქართველოს დემოკრატიულობა ეკონომიკური ძლიერება და ადამიანების უფლებების დაცვა წინასწარ ჩემს აზრს გეტყვით აი ეს პირველი უფლებები პრიმატული რო ყოფილიყო ამერიკისათვის აბსოლუტურად არ იქნებოდა მიუღწეველი ჩვენს ქვეყანაში დემოკრატიის ასე გაჩანაგება და ფეხბურთის გათელვა. Თქვენ მოგეხსენებათ
დამოკიდებულება არჩევნების სადმი, დაყალბებული არჩევნების სადმი, როგორი იყო ამერიკის ადმინისტრაციის და თვით პრეზიდენტის. Თუ ასეთი ხაზი გაგრძელდება იმისათვის, რომ ჩვენი გეოპოლიტიკური ადგილი მისთვის საინტერესოა და პრიმატულია, მაშინ თქვენი აზრი მაინტერესებს ამ შეხვედრის შედეგებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, გისმენთ ბატონო. Ai acu cu ceven vicerebit au cu ei imsperoși, rasa scuia virtualuri de realuri samcaros urtertuva. Im hela mușaoba, ceat arebul, im tu asazre situam, America și sacatul și arsebul situație, gamuși des uketesatori de is aris, sinam duleși, macioris, იმ მის მეშვეობითაც რომ როგორც აი ვიკილიქსმა გვაჩვენა რომ რა ინფორმაცია მიდის აქაური ვთქვათ ამერიკელი ვთქვათ ამერიკელების ინფორმატებისგან იქ ესე იგი თუმე იმდენად ეს ყოფილა ყველაფერი მართვადი და ამის შედეგად შესაძლებელია იმ ხელა ცვლილება აი ჩანაცვლება რა ის ორათისა მეორესტი მეორეთი რომ აი ამ შემთხვევაში შეიძლება წარმოვიდგინოთ რომ მართლა იქ ესე იგი აი რაღაცა სხვა ვთქვათ ინფორმაცია აქვთ ესე განსხვავებული იმისგან რაც მე და თქვენ ესე რასაც ვფლობთ მაგრამ მიუხედავად ამისა ამერიკელებს აქვს ამაზე პასუხი ასეთი დაგვანახეთ ხალხის აქტივობა და ჩვენ იმ შემთხვევაში ესე იგი გავაკეთებთ რაღაც გარკვეულ კორექტივებს და დასკვნებს გამოვიტანთ აზერბაიჯანი სხვა ქვეყნები ყაზახეთი შუა აზია და ასე შემდეგ პოსტსაბჭოთა სივრცეა მაგრამ იქ შიდა პოლიტიკური პროცესები მიმდინარეობს ისეთნაირად რომ აი იმ შიდა პოლიტიკური პროცესების საპასუხოდ იქნება ამერიკის პოლიტიკა აი ამ ნაწილში მსოფლიოს საქართველოს იგივეა ამერიკა არ მოგვახსოვს საღასოდეს თავზე თავის წარმოადგენებს და თავის რეკომენდაციებს. მაგრამ ძალიან ფახიზი და ძალიან სენსიტიური ხდება მაშინ, როდესაც ხალხი ამოიღებს ხმას და აქ ესე იგი ამბობს ესე იგი და აფიქსირებს და როცა გამოსათ და გამოხატვის თავისუფლება თუ ადამიანს ეზღუდება, ამაზეც უნდა იყოს ხალხის რეაქცია. თუ ადამიანი ამას ეგუება, იქ გააკეთებენ დასკვნას, რომ ესე იგი ალბათ ასეა, მომწიფებელია ჯერ სახელმწიფო და საზოგადოება იმისათვის, რომ ესე იგი ამ მიმართულებით ჩვენც გავაქტიროდეთ. Ну, ეციანთ ამერიკის საქმე, ესე იგი მათ საქმეა. მაგრამ სიამდვილეში აქ რო იხარშება შიგნით პროცესები და მე შეიძლება აფეთქდეს. ესე იგი ესეც ფაქტია. იყო დაუშვათ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დაუყოვნებლივი რეაქცია, როდესაც ხელისუფლება დეკემბრის ბოლოს ცდილობდა უკუქცევის ძალა მიენიჭებინა კანონისთვის. მაშინ იყო დაუყოვნებლივი რეაქცია, რომელსაც მოყვა ასევე შეიძლება. როდესაც ხალხს, ჩვენ ხალხს გონია, რომ ამერიკა არ რეაგირებს საქართველოში არსებულ მოვლენებზე და თითქოს რაღაცა შეასუსტა და რაღაც ესე იგი უფრო გახდა რაღაც ისეთ ინდიფერენტული, სიამდვილეში ძალიან ბევრი რეკომენდაცია ხდება ისეთნაირად, რომ ხალხი ამის შესახებ ესე იგი ვერგებულობს ვერც ერთი საჯარო წყაროდან. და ესეც მოთვლიო შეცდომაა. ვინაიდან თუ არსებობს პრობლემა, თუ ამ პრობლემაზე არსებობს მათი შეფასება და მათი რეკომენდაცია, ამის შესახებ მარტო რაღაც ესე იგი დიპლომატიური და კლასიფიცირებული, ანუ საიდუმლო რაღაც არხებით კი არ უნდა ხდებოდეს ამის ესე იგი ინფორმაციის გაცვლა და მოწოდება. უნდა ხდებოდეს ისეთნაირად, ხალხი უნდა გებულობდეს ამის შესახებ. ეს სერიოზულად შეცვლილია სიტუაციას აქ. ბატონო გოგი, ერთია დაუშვათ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის რა მნიშვნელობას ატარებს ეს შეხვედრა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს რა შედეგი შეიძლება მოუტანოს ორი პრეზიდენტის საუბარმა. შეგვიძლია თუ არა საერთოდ რაიმე კონკრეტულ შედეგზე ვისაუბროთ, თუმცა ამ თემაზე მოდით საუბარი გავაგრძელოთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ. მაგრამ ეხლა ერთ რაღაც დავამატებით თუ შეგვიძლია. ბატონო, შემდეგ გამოაცხადებ რეკლამის დროა უბრალოდ. ხო, არა. დაამატეთ თქვენს წინაპასუხს, კი ბატონო. კი ბატონო. მაშინ ჯობია რეკლამა. კარგით, მაშინ რეკლამა და რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს. გოგი ხუციშვილია ჩვენი სტუმარი. 2909-960 ჩვენი ტელეფონის ნომერი, რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით. თქვენ უყურებთ და უსმენთ ეკაბერძის რადიოსაც, გოგი ხუციშვილია ჩვენი სტუმარი, 2909-960 ჩვენი ტელეფონის ნომერი. ბატონო გოგი, რაღაცის დამატება გსურდათ და არ გაცანეთ. კი ბატონო, მე მინდოდა ზუსტად იმას თქვენ შეკითხვაზე პასუხი, რომელიც ეხებოდა იმას, თუ რა შედეგი შეიძლება გამოიყოს აი ამ შეხვედრამ. ანუ როგორ შეიძლება ჩვენ შევაფასოთ წინასწარ, ესე იგი ჯერ არ მომხდარი შეხვედრის შედეგი. მაგრამ ვარაუდი შეგვიძლია. ვარაუდი შეგვიძლია.
რათქმა უნდა მაქსიმალურად იქნება ეს შეხვედრა აქ გამოყენებული იმისთვის, რომ რეიტინგი და პოზიციები ხელისუფლებისა ამაღლდეს წინასაარჩევნოდ. Ანუ ის, რომ ამერიკამ შეიცვალა თავის დამოკიდებულება, ასე უფრო მოკლედ გააძლიერა თავის სიმყარე დაჭერა, ასე იქნება რა თქმა უნდა ეს საკითხული, რომ უფრო მეტი გარანტიები მისცა, უფრო მეტი მხარე დაჭერა და უფრო მეტი თქვა იმის ვთქვათ, უკვე ხაზგასმა, რომ აი ეს ხალხი არიან გადარჩენები ქვეყნის. რაღაცა აი ესეთი იქნება, ასეთი იმაში ჭრილში მერე უკვე ყველაფერი ეს გავრცელებული. თუმცა ეს ხელისუფლებასთან მიმართებაში და რა შეიძლება ქვეყანას, ქვეყნისთვის თუ ექნება რაიმე დადებითი რეზულტატი? ქვეყნისთვის ამერიკის დამოკიდებულებას ყოველთვის აქვს დიდი მნიშვნელობა. და ამ მხრივ, რა თქმა უნდა, ქვეყნისთვისაც ამას აქვს დიდი მნიშვნელობა, მაგრამ აქ არის წინააღმდეგობაში ორი ფაქტორი. ერთია ქვეყნის ინტერესი, რომელიც მოიცავს გარკვეულ ცვლილებებს, რომელიც უნდა მოხდეს პოლიტიკაში და რომელიც ასევე ჭირდება ამერიკას. Და არის კიდევ ინტერესები მართველი ჯგუფის, რომელიც არის მართი ინტერესები და ჩემი ღრმა დარწმუნებით არ არის ქვეყნის ინტერესი. რას გულისხმობთ კონკრეტულად? კონკრეტულად მე გულისხმობთ ამ შემთხვევაში იმას, რომ ჯერთი აგვისტოს შემდგომი სტატუს კვოს გაყინვა, რომელიც არის შეიძლება იყოს ჯგუფის ინტერესში, არ არის ქვეყნის ინტერესში და ამავე დროს ესე იგი ეს არის რაღაცა გარკვეული პარალელიზმი, რომელიც ესე იგი აძლიერებს რუსეთის პოზიციას და რუსეთის პოზიცია აძლიერებს ესე იგი ანუ რუსი და უფრო ასე ვთქვათ მოსკოვის და თბილისის პოლიტიკური ელიტების პოზიციები ერთმანეთს აძლიერებს იმაში, რომ არც ერთს არ აწყობს ესე იგი აგვისტოს სტატუს კვოს დარღვევა. მათ ინტერესებშია ეს, რომ გაგრძელდეს. ამას ვერ ვამბობ, ვიცი, ეს ძალიან მძიმე ბრალდება, მაგრამ ესე იგი მე ვამბობ ამას სრული შეგნებით. მაშინ მოდით გავშალოთ ეგ თემა, ოღონდ ჯერ მოусმინოთ მაყურებელს. მე მაინტერესებს, რატომ შედის თქვენი აზრით ეს საქართველოს ხელისუფლების ინტერესებში? თუმცა ამაზე პასუხი გამოცეთ მას შემდეგ, რაც მაყურებლის შეკითხვას მოусმინეთ. გისმენთ თქვენ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობათ, ეთერში ხართ. ალო, გამარჯობათ. გამარჯობათ, ეთერში ხართ. მაინტერესებდა ესეთი შეკითხვა ბატონგობისთან. დიახ. რატო ხდება, მე ვერ ამისია მაგალითად, რატო ხდება წინა პლანზე წამოწევა, თქვა სიტყვაზე, როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის პრიმატი ურთიერთობისა ამერიკასთან და რატო ხდება უფრო დაშორებით გადმონაცვლებული პრიმატი ურთიერთობა ევროპასთან? ჩვენ ხო ბუნებრივად ევროპული სივრცე ვართ. აი მაგალითად, რუსეთს ხო აღიზიანებს იგივე ნატო, იგივე ამერიკასთან ურთიერთობა და გაცილებით ნაკლებად მძაფრად რეაგირებს იგივე ევროკავშირთან და ევროპასთან ურთიერთობებით. თან ახლა მეორე თვალსაზრისით, 9.5 მილიარდი მოსახლეობა, ვებერთელა ბაზარია, ეკონომიკა არანაკლებ განვითარებული როგორც ამერიკას და ჩვენთვის ბუნებრივად ხო ეს უფრო სახლია ვიდრე ის იქ ამერიკა იმის შორის. აი მე მაგალითად ბატონო გოგი გიცნობ თქვენ და თქვენგანი ღრმა პატივის ცემის გამო ვსვამ ამ კითხვას. მე პირადად ვერ ავხსენი რატომ გავრობი ვართ როგორც ხელისუფლება ასე ოპოზიცია იქ, ხო და რატო არ მივრბივართ ევროკავშირში და ევროპაში? რატომ არის ეს პრიორიტეტები უკან დაწეული ამერიკასთან შედარებით? შეგიძლია თამიხსნათ? ძალიან დიდი მადლობა კვალიფიციურ შეკითხვისთვის, გისმენთ ბატონო გოგი. აი ამ კითხვაზე, რომელიც დიდ მადლობას უხდი ვაყურებელს, მინდა ასეთი პასუხი გავცე, რომ 2003 წლის შემდეგ ის რაც ხდებოდა საქართველოში, ითვლებოდა ამერიკული პროექტი. დიახ. იყო ასე სინამდვილეში თუ არა, რა თქმა უნდა, მთლიანად ეს ასე არ იყო. მაგრამ ასეთი ელფერი მიიღო, ასეთი კვალიფიკაცია მიიღო, ასე გავრცელდა, ასე დაფიქსირდა და ამიტომ ესე იგი ამერიკელებიც რაღაცა იზრუნავდნენ იმაზე, რომ აი ის ამ პროექტის შედეგი დადებითი ყოფილიყო და მათთვის თქვათ უკვე აი დადებითად შესაძლებელი იყო პატრონაჟი. რა პატრონაჟი, რა თქმა უნდა. და ეს იყო განსაკუთრებით ბუშის და რაისის აი თქვათ ეს პერიოდში. ნაკლებად ობამას დროს ესე იგი, იმიტომ რომ მაშინ ესე იგი ეს ძალიან იყო სერიოზულად გაკრიტიკებული თქვათ წინა ადმინისტრაციის პოლიტიკა ბევრი თვალსაზრისით, მაგრამ ამ თვალსაზრისით არ იყო. ამ თვალსაზრისით ეცე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დაეცა თავისი აი ძიმძაფრით და თავისი მნიშვნელობით. რა შეიძლება იმას, აი რატომ ხდება ასე, რომ ამ ევროპულ ორიენტაციას ვთქვათ ვამბობთ და ამავე დროს ესე იგი უფრო ჩვენ
აქტიურად მუშაობთ იმაზე, რომ მოიპოვოთ ამერიკის მხარდაჭერა ან ამერიკასთან ვთქვათ განვავითაროთ ურთიერთობა, ვიდრე ევროპასთან. საერთოდ რაღაცნაირად საქართველოში პროდასალურობა, პოლიტიკური პროდასალურობა მაინც თითქოს ასოცირდება ამერიკასთან. ეს მე ვეტყოდი, იცით, ეს არის ფსიქოლოგიური ფაქტორიც არის ამაში და საქმე ის არის, რომ ისევე როგორც ქვეყანა ასოცირდება ლიდერთან. დიახ. ისევე როგორც ვთქვათ ასევე მთლიანად აი ევრო ატლანტიკური ორიენტაცია, ესე იგი ასოცირდება ამერიკის შეერთებულ შტატებთან, როგორც ვთქვათ, ესე იგი აი ნუ დიზაინერთან ამ პოლიტიკის. რატომ ჩაჯდა, ძალიან საინტერესო დასვა მაყურებელმა შეკითხვა, რატომ ჩაჯდა ამ სტერეოტიპში ოპოზიციაც? ანუ ეს არის ერთგვარად ვარდების რევოლუციის ხელისუფლების და მათი მაშინდელი ამერიკელი პარტნიორების მიერ დანერგილი სტერეოტიპი. ამ სტერეოტიპში დღეს ის ოპოზიციაც, ანუ ისიც ისტრაფვის ამერიკისკენ, ასევე სტრაფვა ნატოსკენ, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში რაცამ შენ დაუშვათ არ ხარ ასე ვთქვათ ხმალამოღებული მხარდაჭერი ვთქვათ ამერიკული ფასეულობების და ასევე ნატოსი, შენ უკვე გადადიხარ თითქოს რუსულ ფრონტზე. ყოველ შემთხვევაში ხელისუფლება ამას ასე ახდენს. თქვენ გაიცნობთ რატომ ვერ არღვევს მაშინ ასე დავსვა ამ საკითხს? რატომ ვერ არღვევს ქართული ოპოზიცია ამ სტერეოტიპს? ანუ რაცამ წამოვა ხელისუფლებისგან ბრალდება, რომ აი თქვენ ხარს არ უჭერთ ნატოს და ხართ რუსეთის აგენტები, არ უჭერთ თქვათ ამერიკულ ფასეულობებს. ოპოზიცია თქვათ გადადის არა ევროპულ, ასე ვთქვათ, ევროპულ კოორდინაზე, არამედ მისი პასუხი არის, რომ არა, ჩვენ უფრო მეტად პროამერიკელები ვართ და ჩვენ თქვენზე მეტად თქვათ ვესწრაფვით ნატოსკენ. პირდაპირ ესეთი არგუმენტი თქვათ აქვს ირაკლი ალასანიას, რომ ეს თქვენ ვერ შეხვალთ ნატოში, სანამ თქვენ ხართ ხელისუფლებაში. თუ ჩვენ მოვალთ ხელისუფლებაში, ჩვენ თქვენზე სწრაფად შევალთ ნატოში. მე ვიტყოდი, რომ ეს ოპოზიციური პარტიების მხრიდან ეს არის აუცილებელი დიპლომატიური ეს პოზიცია, და არა მხოლოდ დიპლომატიური, იმისათვის, რომ იქ არ გაჩნდეს ეჭვი ამერიკაში, რომ ამათი ხელისუფლებაში მოსვლის შედეგად დაირღვევა ან რაიმე ვთქვათ ნაკლები გარანტია ექნება ამერიკას, რომ საქართველო ვთქვათ მის ინტერესებს გაითვალისწინებს. ანუ აქედან გამომდინარე, მაინც ამერიკა ბუნებრივი პრიმატი, რადგან ვთქვათ საქართველოს ოპოზიციაც ამერიკას აჩვენებს რაღაცებს. იმიტომ გამოდის თუ არა, რომ მაინც ამერიკა ბუნებრივი პრიმატი ქვეყანაში. სოფლიო, აი გლობალური მასშტაბით ამერიკა მაინც თავის ფუნქციას, როგორც პოლუსის ფუნქციას ინარჩუნებს. და ამის გათვალისწინებით რა თქმა უნდა იქმნება ეს სტერეოტიპებიც და ამის გათვალისწინებით რა თქმა უნდა იქცევა ოპოზიციაც, რომელიც ცდილობს, რომ ამ პუნქტში მისი პოზიცია ხელისუფლების პოზიციაზე რაღაცნაირად აი დაკნინებულად ნაკლებად არ მომშიდეს. და ეს გასაგებია, რატო უკეთდება, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ ჩვენ რა თქმა უნდა არ უნდა პრიორიტეტი ჩვენი არ უნდა იყოს ევროპაში ინტეგრება, და ევროპაში ინტეგრება უფრო ძნელია, ამიტომ არის ასევე აქცენტი ამერიკაზე გადატანილი. რატო ვიცით? იმისათვის, რომ ევროპას დაუახლოვდე, უნდა შენ შეასრულო ის კრიტერიუმები უფრო მეტად, რომლის შედეგად ევროპა შენ დაგიახლოვებს. ეს არის დემოკრატია, ეს არის დამოუკიდებელი სასამართლო, რომელიც ამერიკაში არის. ეს არის ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა. ყველაზე დამოუკიდებელი სასამართლო არის ამერიკაში. და ეს არის ესე მთავარი ბურჯი ამერიკის დემოკრატიის. და ეგ აქ ჩვენთან ეს რო არ არის ასე, არ შეიძლება ამერიკას თავისი პოზიცია არ ქონდეს, მაგრამ სუსტად გამოხატავს ამ პოზიციას. მაგრამ ევროპაში ძალიან დაუმალავად ხდება კრიტიკა იმ თქვათ გადახვევისა და თქვათ განუვითარებლობისა, ესე იგი დემოკრატიის, რომელიც არსებობს საქართველოში. უფრო დაუფასებელი არასკევს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომისიის დასკვნას, სადაც არის ძალიან ბევრი კრიტიკული შენიშვნა საქართველოს ხელისუფლების მიმართ. არ მინდა დავივიწყო შეკითხვა, ძალიან მაინტერესებს რა პასუხს გამცემთ. თქვენ ბრძანეთ, რომ საქართველოს და რუსეთის ხელისუფლების ინტერესებში, ორივეს ინტერესებში თანაბრად არის გაყინული იყოს ის სტატუსკო, რაც დადგა აგვისტოს ომის შემდეგ. რატომ არის ეს საქართველოს ხელისუფლების ინტერესში თქვენი აზრით? იმიტომ რომ აი უბრალოდ ძალიან უფრო რთული საკითხია და პასუხიც ჩემი უფრო რთულია, მაგრამ ვეცდები ძალიან ესე იგი კომპაქტურად ჩამოვაყალიბო, თუმცა ამის შედეგად შეიძლება რაღაცა კიდევაც ესე იგი არ გამოჩნდეს უფრო დამაჯერებლად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კომპაქტურად ასე შეგა ჩემი პასუხი, რომ ამ საქართველოს მართლა რაღაცა ფორმით რო წამოიწყოს რუსეთთან პროცესი, დიალოგის პროცესი, ეს არ ნიშნავს დაახლოვებას, ეს ნიშნავს
ურთიერთობის, თქვა, განახლებას მოლაპარაკების დონეზე. Იმიტომ რომ შენ თუ პრობლემა გაქვს ქვეყანასთან, უნდა ილაპარაკო ამ ქვეყანასთან. თუ არ ილაპარაკებ, შენი პრობლემაც არ გადაწყვეტება ასოთეს. მაგრამ შენ ესე იგი იმეზესებ იმას, რომ ის არ გელაპარაკება, შენ კი მზად აღარ. მაგრამ და ამის გამო არ ხდება ლაპარაკი. მაგრამ სინამდვილეში უფრო ხმართ არის საკითხი, როგორ ორი მხრიდან არ არის სრულული ლაპარაკის. მაგრამ საქმე ის არის, რომ რო წავიდეს რაღაცნაირი პოზიტიური დინამიკა რუსეთთან მიმართებაში, მაშინ რუსეთი ბუათ უკვე აღარ გამოდგება ოპოზიციის დასაშინებლად. გამოცხადება, ესე იგი, აი ის შეთქმულების თეორიები, რომელიც ახლა იმედის ეთერით ახლა გამოდის და ეს ყველაფერი, ნუ ახლა სამივე არგზე, მაგრამ იმედია, ვეცი, მე მგონი ყველაზე შემოქმედებითი ამ თვალსაზრისით, რომ ესე იგი, აი ბიზნა ივანიშვილს ცდილობს, რომ რაღაცნაირად ესე იგი, აი რქები ამოუყვანოს და ასე შემდეგ, არა? აი ეს ყველაფერი შეუძლებელი გახდებოდა, ასე დაკარგავდა. როგორც კი მოსკოვთან დაიწყებოდა სახელმწიფო ოფიციალური ესე იგი პროცესი. ახლა შესაძლებელია ამით შეიძლება კიდევაც იმას ანუ ეს არის რუსეთი, ეს არის ის ერთადერთი ფაქტორი, რითიც შეიძლება ოპოზიციის დისკრედიტაცია მოახდინოს ხელისუფლებას. ანუ ის პოზიცი, რომელსაც მუდმივად იყენებს. გამოიყენება, კი ბატონო. ზარი არის ბატონო გოგი, ჩვენს ეთერში მოусმინოთ ისევ მაყურებელს, გისმენთ თქვენ ეთერში ხართ. გამარჯობათ, ეთერში ხართ. როგორც ჩანს რაღაც ხარვეზია, დარეკავს ალბათ გამეორებით მაყურებელი. ოპოზიციას ძალიან დიდი იმედი აქვს იმის, რომ არჩევნების თემა იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა პრეზიდენტების საუბარში. სხვათა შორის იგივე აჯენდაში, რომელიც გამოქვეყნდა თეთრი სახლის მიერ, არჩევნებს აქვს თავისი ადგილი დათმობილი, ანუ ობამა იმედოვნებს, რომ საუბრის თემა ესეც იქნება. დიახ, რამდენად იქნება ეს მართლაც საუბრის თემა და რა კუთხით, თქვენი აზრით, ალბათ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა კუთხით დადგება ეს თემა ორი პრეზიდენტის საუბარში? როგორი არჩევნები აძლევს ხელს ამერიკის შეერთებულ შტატებს საქართველოში და რამდენად გაუკეთებენ ამ ხრივ გარკვეულ, ნუ ზეწოლა არ მინდა ეს სიტყვა ვიხმარო, ყოველ შემთხვევაში რა მიმართულებას მისცემენ პრეზიდენტ სააკაშვილს ამ ხრივ? Ну, მე ასე წარმომიდგენია, რომ ამერიკის პრეზიდენტი საქართველოს პრეზიდენტს გაუზიარებს იმ მიდგომას, რომელიც მისი აზრით იქნებოდა ყველაზე გამართლებული საარჩევნო წინასაარჩევნო ვითარებაში. ანუ იმისათვის, რომ საქართველოში მოხდეს, თქვათ, ესე თავისუფალი არჩევნები, ხალხმა იგრძნოს, რომ ესე იგი, აი მართლა დემოკრატია შენდება და ასე შემდეგ. ამას ესე იგი აქცია ჩამოუყალიბებს და შემდეგ მიიღებს საქართველოს პრეზიდენტისგან დადასტურებას იმისა, რომ ზუსტად ამ მიმართულებით მიდის ყველაფერი და უფრო მეტიც კეთდება. ეს და ამის შემდეგ ალბათ იქნება რაღაცა ლაპარაკი იმაზე, კი, მაგრამ აი რაღაცა ფაქტები ამას არ ადასტურებს. ხო და იმედი მაქვს, რომ იქნება ცოტა აქცენტირება იმ მომენტებისა. შეიძლება მოხდეს, შეიძლება არ მოხდეს. იმედი მაქვს, რომ მოხდება აქცენტირება იმ მომენტებისა, რომელიც ესე იგი არ ადასტურებს პრეზიდენტის ნათქვამს. და ბატონო გოგი, რაც შეეხება თავდაცვით შეიარაღებას, მის გადაცემას, მიყიდვას საქართველოსთვის. კონგრესმა მიიღო კანონი ამის შესახებ, რის მიხედვითაც საქართველოსთვის ამერიკის შეერთებულ შტატებს უნდა განეახლებინა აგვისტოს ომის შემდეგ შეწყვეტილი თავდაცვითი იარაღის მიყიდვა, თუმცა ობამა არ ჩათვალა მნიშვნელოვნად ამ კანონის შესრულება. შეიძლება თუ არა, რომ ამ დიალოგის შემდეგ რაიმე შეიცვალოს? შეიძლება. რა მიმართულებით არის თქვენი მოლოდინი? აი ყველაფერი აი სასწორზეა. დიახ. შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ ეს დამოკიდებულია ბევრ ფაქტორზე. მე მაგალითად ახლა აი დიდ ალბათობას ვერ ხედავ. მოდით ასე, ნუ ყველაფერი ალბათობის თვალსაზრისით გამოვიყენოთ. ზარია ბატონო გოგი, ისევ ჩვენს ეთერში მოდით მოусმინოთ მაყურებელს, გისმენთ ეთერში ხართ. გისმენთ. გამარჯობათ. მე შეკითხობთ ბატონ გოგისთან. ის შემთხვევაში თუ გავითვალისწინებთ ჩვენ რუსეთის ფაქტორს, რომელიც წინააღმდეგია ამერიკული რაკეტ საწინააღმდეგო რადარების გათავსებისა საქართველოში. ამერიკის პოზიცია ამ შემთხვევაში რუსეთთან საპირწონედ განიხილება თუ ფაქტიურად რუსეთის ფაქტორი გამოირიცხება და რა თქმა უნდა ჩვენი ხელისუფლება ყველანაირად შეუწყობს ხელს ამერიკის ინტერესების გატარებას საქართველოში? ეს ერთი შეკითხვა. და მე არანაირად არ მიმაჩნია, რომ საერთოდ ამერიკა იმას ფიქრობდეს, რომ რაიმენაირად ომები დემოკრატიული არჩევნები ჩატარდეს საქართველოში, მხოლოდ თავისი ქვეყნის ინტერესების გატარებას
ფიქრობს საქართველოს და მხოლოდ ეს ფაქტორია გამოყენებული საქართველოსთან ურთიერთობისა და სხვა არანაირი ფაქტორი მათი მიმართულებით საქართველოს მიმართ არ არსებობს. ძალიან დიდი მადლობა, გისმენთ ბატონო გოგი. რაც შეეხება რაკეთ საწინააღმდეგო სისტემას, რამდენთანაც მე ვიცი საქართველოში, საქართველოსთან მართებაში ასეთი საკითხი ოფიციალურად არასოდეს დამკარგა. კი ბატონო, მაგრამ მე საერთოდ ნაკლებად მოსალოდნელად მიმაჩნია, რომ ეს საკითხი დადგეს დღეს წესრიგში. დიახ. არა იმიტომ, რომ მაგალითად აი გეოპოლიტიკურად ამერიკას არ ჭირდება ამის გაკეთება, ან ვთქვათ, ესე იგი აი მის ვთქვათ გეოსტრატეგიულ ინტერესებს ეს არ შეესაბამება. არამედ იმიტომ, რომ საქართველო არ არის ის ქვეყანა, რომელშიც ამის გარისკვას ესე იგი ექნებოდა აზრი. ამით არის პასუხი გაცემული იმაზე, რა რეალური შეფასება არის ვაშინგტონში, ესე იგი საქართველოს შესახებ. ძალიან დიდი მადლობა. გოგი ხუციშვილი იყო ჩვენი სტუმარი. 10 საათზე თქვენგელით პირდაპირ საუბარი ამერიკელ ადვოკატთან და ექსპერტთან თომას ბოქსთან ჩვენს წინასწარ ჩავწერეთ გადაცემისთვის. მე კი პირდაპირ ეთერში ხვალ 5 საათზე შეგხვდებით. დროებით მაესტროს ეთერს გააგრძელებ საინფორმაციო გამოშვება.